ერთ უღრან ტყეში თავხათი დათვის ბელი ცხოვრობდა. ერთ დილას გაიღვიდა ბუნაგი და გამანძვრა და ჯიყვი დაინახა. რატომღაც გაბრაზდა. დიდი ჯოხი აიღო, ჯლუღზე ისე და ატყა. ცი იყო, გული გაუსკდა. რას ვერთი თავხედო? აწუტუნდა ჯიყვი. უცბად პატარა წლის გუბე დაინახა. გუბეში შხარვი წყალს სვამდა. თავხედმა დათმა აიღო ჯოხი და წყალი ამღვრია. გაბრაზებული შხარვი აბუზღუნდა. რაზმია კალახიანი წყალი? გაქრდო დააპირა, მაგრამ ფეხი დაუთითა და წყალში მოადგინა ტყაპანი. დათვის ბელმა მინდვრისკენ გასჭია, სადაც ბაჭივი და მელაკუდა ფეხბურთს თამაშობდნენ. მელაკუდას კუდში ხელი მოკიდა და ისე მოკაჩა, კუდი კინავ მოაგლიჭა. ბურთი კი წართვა და სადღაც დადაგდო. ჰეი, ჩემ თავხედო! დაოჯახა ჩიტმა. ამ პატრევ რა შერჩი? შენ ვინ გეკითხება? აჯახა დათვიმა. როგორ თუ ვინმე გეკითხება? რადგან დიდი და ღონიერი ხარ, პატრები უნდა დათაგრო? გაბრაზდა ჩიტი. დათვმა ჯოხი აიღო და ჩიტს შესროლა. ჯოხი ასცდა, მაგრამ ხის ძირში გარეულ ტახტს შეჭირა. ჯოხი პირდაპირ ცხვირში მოხვდა. გაბრაზდა საზარელი ხეთში და დათვმა გამოიკითა. დათვმა სისისმა გული გაუსკდა და ტყეში გაიქცა. თავის სასველად ხეზე აძვრა. ტახი ხეს ეცა და ამოცვρα დაუწყო. და აღრიალებდო. დამაცადე შენ თავხედო, ნაყუწებად გაქცევ. ნიშველე, ჩემი ბრალეთ, ყუროდა დათუნია. კუთხლები და მელა მინდორში იხსდნენ, შაქს კუდი ტკიოდა, შაქ გვერდები. მართალია დათვი წავიდათ და ჭკუა ვასწავლოთ. წავიდა დათვისკენ და რას ხედავ? დათვი ხეზე ზის და კივის. მიშველეთ! შეხადე დათვინა გასაცდელშია. დაიჯახა ბაჭიამ. უნდა მივეშველოთ. კარგი ვუშველოთ. მაგრამ როგორ დავეხმაროთ? მოვიფიქრე! დაიჯახა მელა. ბოსტნისკენ გაიქცა და საფრთხომელა მოიტანა. ის იყო, ხან უნდა გაქცეულიყო, რომ ღორმა 22 არსება დაინახა. აი ხედავ, სათხომელას ხედავ, მაგრად შეეშინდო და უკან მოუხედავად გაიქცა. შერცხვენილი დათუნია მინდან ჩამოვიდა. მელას და ბატიეს რაცხვენი შეხედა. ოღონდ ეხლა მაპატიეთ და დღეიდან თქვენი მეგობარი ვიქნები. აჩეც აღარ გაგაბრაზებთ. ბრტყულებდა დათუნია. მელამ დათვი თათი დატკიდა და სადმაც წაიკვეთა. იმ დღისებად ისე გამოსწორდა, მისთვის თავხათი აღარავინ დაუჯახია. ჭირი იქა, ხინი აქა, კათო იქა, რქვილი აქა.